ქვეყნის ბიუჯეტის დამტკიცებასთან დაკავშირებით ვერ შეთანხმდა. თბილისის დღესასწაულის ფარგლებში და ქართული ალპინიზმის 90 წლისთავთან დაკავშირებით დღეს საქართველოს რეგიონების საუკეთესო მეკლდეურები ერთმანეთის კლდეზე ცოცვაში ეჯიბრებიან. მონაწილეთა შორის 8 ქალი და 14 მამაკაცია. შეჯიბრისთვის საგანგებოდ შეერჩა მეტეხის კლდე, სადაც სხვადასხვა სირთულის მარშრუტები დაიგეგმა. ასპარეზობა მეკლდეურთა ასოციაციის და სპორტის სამინისტროს ორგანიზებით ტარდება. გამარჯვებულები ფულადი პრიზებით და ფასიანი საჩიქროებით დაჯილდოვდებიან. ფინანსზე პირველი ასხობებსაც განხორციელდა ითვლება თარიღად ქართული მტაცებლობის და შესაბამისად ჩვენ აღნიშნავთ ამ თარიღს. ეს არ არის პატარა ციფრი, ბუნებრივია, არ არის 100, მაგრამ არის 90 და ჩვენი ეგიდით ფედერაციებთან ურთიერთთანამშრომლობით სამინისტრო ახორციელებს ღონისძიებებს, რომელიც ეწუნება ამ გვალ თარიღს. ტარდება ბუნებრივ კლდეზე ცოცვა, სადაც სხვადასხვა რეგიონებიდან მიიღებენ ყველაზე უძლიერესი სპორტსმენები იმას მონაწილეობას და გამოვლინდებიან გამარჯვებულები. მეკლდეურობა და ალპინიზმი თითქმის ერთი ოჯახის წევრია და მეკლდეურობიდან იწყება ალპინიზმის ანიგვანი.